საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს დღეს ახალი შემადგენლობა ეყოლება. პარლამენტმა 21 კანდიდატიდან 7 უნდა დაამტკიცოს. მათ შორის არიან მერა ბასილია გიგანასარიძე, ჯონი კალანდაძე, შორენა შავერდაშვილი, თამაზ ბიბილური და იაგო კაჭკაჭაშვილი. საბჭოს წევრობის მსურველთა რაოდენობა უკვე გახდა უთანხმოების მიზეზი. ქრისტიან დემოკრატებს აინტერესებდა, რატომ შემწირდა თავდაპირველი 24 კაციანი სია 21-მდე. კენჭისყრა დღის ბოლოს არის დანიშნული. მანამდე კი დავით ბაქრაძემ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანს უყურადღებობის გამო უსაყვადურა. Zura dekanoidzem qvela kandidatis tsinastar gaptkhileba dilit ver muakherkha, shedegad dghevandel sesiaze sameuro sabchos tsevrobis msurvalta kholod natseli gamotskhatda. Marsagishvilisa da Guram. Rogor ga protsa kandidaturebi araria. Akhla gavelidgen ders meore mosve, vints ar ikneba 10 tsutshi kandidatureps moqsni da ar ganvikhilo. Da es ikneba tkveni brali, vinaidan dris tses rigi itsit, itsit rom sakitkhi unda ikos ganqheluli dilidan da ketili inebet da uzrunvelqavit rom kandidaturebi drozeb zandeboden adgilze. Akhla ar unda urekavdet mobilurit da akhla ar unda agebiebdet rom parlamentshi ganqhiloa da parlamentshi unda moviden. Shevida 24 kandidati prezidents administratsiashi. შემდგომ მოხდა ის, რომ შემოუნებრივია, რომ 7 ვაკანტური ადგილი იყო, 3 წარმოედგინა და შემოვიდა 21. პირველი კითხვა მე მაქვს, რომ რა პრინციპით მოხდა ამ 24-დან 21-ის არჩევა, იმიტომ რომ მაგალითად მე მართლა მაინტერესებს ირაკლი პეტრიაშვილი, პროფკავშირების თავმჯდომარე, რატო ვერ მოხდა ამ 21 კაცში? ძირითადად რაც მინდა რომ გაკეთდეს ამ ტელევიზიაში, ეს არის სამეცნიერო პოპულარული მიმართულების გადაცემები, ეს არის დოკუმენტური ფილმები საგანმანათლებლო ახალი მომავალი თაობის აღსაზრდელად, კარგად მორგებული გადაცემები იქნება ეს, დოკუმენტური ფილმები იქნება და ток-შოუები თუ სხვა ტიპის რამე სხვა გადაცემები. დიდი პასუხისგებლობაა, რომლის აღებასაც დასაკვეთ თითოეული კანდიდატი თავისთავზე აპირებს. რას შევცვლით? პირველ რიგში საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა გახდეს მართლაც საზოგადოებრივი მაუწყებელი და უნდა უპასუხოს საზოგადოების ინტერესებს, რაც არის ობიექტური ახალი ამბები, სიღრმისეული ახალი ამბები, ხარისხიანი პროგრამები.